Batumis merișesul s-a dat capșire bit consultației bi aram hold aici arăt tauro bășe mendigare. Tauro bist eur mai irakli care bășul este mii de stavale ba. Gier ma covis candidaturist argenazi. Ați xalit batumis a crebul este eur nodar dumbaze. Bizis mi cemala la nintes meriș sanam de obi sanat slot batumis a hamtii pe universitate canclerista aici arăt finanțată economicis ministris moadgilis poziție bișe stavazes. Batun cemali stavare puli com tauro bășe mi sunt dat capșire bit mesat crebul suar copen mașe stavazes ori tanam de obi ertiari finanțată ministris moadgile obi mi ori ari universitatis canclerista nam de obi. Da, patnul Gemol Smitses, mă picrepis, Vada, Merogor Smitres, Haribașul meu, Șualot. Arcevani și acela care i-a urmat auze. Arcevani cu antropele iar unda picrobe starcevani bavne merișe. Tu las picrobe, bătu mi-s acrebulu stamul domaris moadgile. Cumberg a xide pact arată sturi. Tum să cartele bulu informații și să xide atxade strom. Acrebulu puncte epsi care va tauşu belia. Meu pirom, trei satvis merișe spis arăvitari auzile bulu varas. Arăse us auzile bulu mai întor. Arcevani bavne darcevani le pactura tot chitve. Am შემთხვევაში ახალი მოსული მერი შეიძლება რომ გადააწყოს ქალაქის სტრუქტურა. ეს არის ჩვენი პრეროგატივა, საგრებულოს პრეროგატივაა, ჩვენა ვართ თვითმმართველობა. ამიტომ მერი შესაძლებელია თუ არა შესაძლებელი, ამას უნდა წვეთდეს საგრებულო. მალე ალბათ ირაკლი ჩავლეიშვილი თავად დაასახელებს ახალ კანდიდატურას, ამბობს საგრებულოს კიდევ ერთი წევრი. გიორგი კირთაძე არჩევნებამდე 4 თვით ადრე თემაზე საუბარ სამართლიანო ფაქტს უწოდებს. Ჭორია ის ინფორმაციას არ ფლობს აი შემდეგ მერის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობასთან დაკავშირებით ძალიან სწრაფად ალბათ ჩვენ ნახავთ რომ ჩავლეიშვილი დაგუსახელებს მერობის ახალ კანდიდატს. ან რაღაც სხვა ფორმით მოახდენს ესე ვთქვათ მერის მოვალეობის სხვაზე დაკისრებას. გადაწყვეტილებას უნდა ღებულობდეს საკრებულოს თავმჯდომარე საკრებულოსთან შედაფებით. და ეს არ ეხება არნიეთ, არც არჩილ ხაბაძეს, არც ირაკლი ღარიბაშვილს და არც ხომ მთავრობის წევრს. შემოთავაზება ჩემი თანამდებობიდან წასვლის შესახებ არ ყოფილა, აცხადებს ქალაქის მერი. ჯემალანიძე დარწმუნებულია რომ ქალაქის ეფექტურად მართვა შეუძლია. თითქოს დამიბარეს, სადღაც გარიგება შედგა რომ მე თუ წავალ სადღაც დამასახმებენ და ეს თანამდებობა უნდა დავტო ამ მოტივით. Nadulea ასეთი არ ყოფილა და არც იმის შეზღუდვა შემიძლია და არც არავის არ შეიძლება იმის შეზღუდვა რომ ამ ქალაქში ბევრს კონდეს მერობაზე პრეტენზია. ქალაქს ნამდვილად არ უჭირს ინტელექტუალურად, ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ რომ ესტაპე და გადავწეს სხვასას, მაგრამ ჩვენს ყავს პრეტენზია იმისა, რომ ჩვენ შევძლებთ ქალაქი მართოთ ეფექტურად. თუმცა გვჭირდება გარკვეული მენეჯმენტის გადახედვა, გარკვეული რეორგანიზაციების. Საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარის განმარტებით მერის შესაცვლელად საკრებულოს წევრთა უმეტესობის თანხმობა ან მერის წერილობითი განაცხადია საჭირო. ქალაქის მერმა რამდენიმე თვის წინ საკრებულოს განცხადებით უკვე მიმართა, რაზეც უარი მიიღო. იმპიჩმენტის გზით უნდა იქნას გადაყენებული, თუ ნდობას არ უცხადებს, ასე ვთქვათ, რომელიმე პოლიტიკური გუნდი და ამას, რა თქმა უნდა, საკრებულოს წევრთა თანხმობა ექნება აუცილებელი. Მაგრამ ვეჭვობ, რომ იმპიჩმენტის საკითხი რატომღაც შედგეს და დარწმუნებული ვარ, რომ იმპიჩმენტი არ შედგება ჯემალანიძეს და მეორე არის, შეიძლება საკუთარი განცხადების საფუძველზე მოხდეს, რა თქმა უნდა, მისი სრულის მიხედვით, მერის, მერობის პოსტის დატოვება, ასე ვთქვათ, მისი მხრიდან. Აჭარის მთავრობაში საკითხთან დაკავშირებით კომენტარისგან თავი შეიკავეს. ირაკლი ღარიბაშვილის პრესამსახურის ინფორმაციით, პრემიერ-მინისტრამ გიორგი ერმაკოვის კანდიდატურაზე მსჯელობა არ ყოფილა. Არანაირი კონსულტაცია რამე ტაპზე ჩემთვის ცნობილი არ არის, რამე კონსულტაცია მიმდინარეობდეს ბათუმის მერის კანდიდატურასთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველ შემთხვევაში პრესამსახური მსგავს ინფორმაციას არ ფლობს და პირველად მესმის ახლა თქვენთან ისეც მისაუბრეთ. Meri șesua sacrebulos 25 deputatinan 13-ის თანხმობა ესაჭიროება. Georgian Makmadgis განმავლობაში სატელეფონო ზარებს არ უპასუხებს.